სოდის მორიგი თავგადასავალი ძველ თბილისში, სასტუმრო გრიფინში გრძელდება. პროექტი შიდა სივრცეებში საჭიროებდა ბუნებრივი ქვების ინტეგრირებას და რა თქმა უნდა ცეცხლგამძლე MDF კარებს ყველა ნომრის შესასვლელისათვის. როგორც წესი, თავისი მოცემულობის დროს ცეცხლგამძლე MDF კარები მზადდება პროექტისთვის საჭირო პარამეტრებით, ფერის, აქსესუარებისა და დიზაინის გათვალისწინებით. სასტუმროს ყველა ნომერში ჩამონტაჟებულია ცეცხლგამძლე დაშპონილი MDF კარი ჩამალული აქსესუარების კომპლექტაციით. ცხადია, არ გაგჭირებია ზოდის ბუნებრივი ქვების უსასრულო კოლექციებიდან დაგვეკომპლექტებინა დამკვეთი საჭიროებები. რა თქმა უნდა, ბუნებრივი ქვის სახეობები შეირჩა კონკრეტული ნაკეთობებისა და მათი დანიშნულების შესაბამისად. ზოდის იმპორტირებული ქვების ექსკლუზიური კოლექციები შედგება დიდი ფორმატის ფილებისგან, რაც საშუალებას გვაძლევს შექმნათ ნებისმიერ დიზაინის საბოლოო პროდუქტი. იატაკი, კიბე, კედლის მოსაპირკეთებელი ფილა, მიმღების მაგიდა, ბარი, სამზარეულოსა და აბაზანის ზედაპირი თუ სხვა. ეს პროექტი საუკეთესო მაგალითია იმისა, თუ რამდენი დანიშნულებით შეიძლება ბუნებრივი ქვების გამოყენება. სასტუმროს იატაკი და კიბეები მოპირკეთებულია ულამაზესი ბრაზილიური კვარციტის ქვით. მიმღების მაგიდა, ლიფტის ღიობები და კედლები მოპირკეთებულია პორსელანის ფილებითა და კვარციტით, ხოლო სასტუმროს ყველა ნომრის აბაზანის ზედაპირი მოპირკეთებულია კვარციტის ქვით. ინტერიერის დიზაინის საჭიროებების განსაზღვრის შემდეგ პროცესში ერთვება ზოდის ავტორიზებული ქვის საამქრო, სადაც ბუნებრივი ქვები პროექტის სტანდარტების შესაბამისად მუშავდება. ამის შემდგომ კი გადავდივართ მომსახურების საბოლოო ეტაპზე და ქვის ნაკეთობების სამონტაჟო სამუშაოები მიმდინარეობს ადგილზე. დამკვეთებისათვის ძალიან კომფორტულია ქვისა და კარების უალტერნატიულ ასორტიმენტი და მომსახურების სრული სერვისი ერთ სივრცეში. მოინიშნეთ გრიფინის ბუნებრივი ქვების იდუმალი სამყარო. ჩვენ კი გამოვყავით მორიგი თავგადასავლების გასაზიარებლად.